როგორი ემოციური ნომერი იყო ფილმი პროფესიონალი და იმედია უფრო პროფესიონალურად შეასრულა. Kia, პირადად ჩემთვის შენ ძალიან შეცვლილი ხარ პირველი საჩვენებელი ტურის შემდეგ. რაღაცა უფრო თამამია და უფრო კარგად გამოვიდა მე მგონი. ბატონო ლევან, თქვენგან დავიწყოთ ბოლო ქარების შეფასებით და მე ძლიერად. ჯაჯო, ესე იგი, აღორძინების ადამიანია, პედაგოგი, მხატვარი, შემოქმედი. Arvisi bedis gamgebeli ekstrasensi ona avantyuristi da akhla am bolodros gamogvishta tragikuli mtsakhiobi chem batona romelis zalen momezena tkveni sigdili arvisi unda gamkhareboda tu damtskenota magram davichere esa da getqit rom klav poezis vniaps moukhoda mash midi gastis chemo jajo ვერ არაფერი მე შენს წენებას არ აქვს საზღვარი და ნიევს ნიავს მიეს ფიქრი ჩვენი შავად მღელვარ ისურს წარმატებას პოეზიის შეფასებები აქვს გია ჯაჯანიძეს ინგარას გვეტყვის და ეთყობა ძალიან ბევრი იმეცადენა ცოტა დაზაფრული სახე ქონდა წეღა რომ მოვედი მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო რომ დავინახე სანამ დაიწყებოდა დაზაფრული აშკარად ეთყობა რომ წინანდელისგან განსხვავებით ძალიან გახსნილია და აი ნება თქო რო გითხარი წინაზე აი წამოიღო მე მინდა გითხრა რომ არ ვიცი ხა ცეკვებს ვერ შევაფასებ ესე ალბათ პროფესიონალები უფრო იტყვიან მაგრამ აი რაღაცა ნების მარცვალი უკვე დავინახე და დღეს ისეთი აღარ დამემართა გაბრაზება როგორ წინაზე როცა გეხვეწებოდი რომ რატო ნერვიულობ რატო გეშინია წამოდითქო ხოჩახ მე მომეწონა შენი მონდომება მომეწონა ცეკვანი არა მონდომება მომეწონა დიდი მადლობა ქალბატონი მაკა მე ვეთანხმები ლევანს აი ამდენი ამბერთან ერთად მოცეკვავეც დავიდა უკვე ჯაჯო იცი რა მე ძალიან მიჭირს წარმოდგენა როგორ შეიძლება დაიწყო ეს ყველაფერი და პირველი ხარ როცა საღამოში და იწყებ კონცერტს და მithumetes ისეთ ადგილას სადაც ეს შენი პროფესია არ არის ყოჩა ასე რომ ყველა მე მგონი გოჩა არ ვიცი ხა მე მაგრამ მე მგონი ეხა ილეთი შესრულდა ისე როგორი ყოფე მდგომა წელი ასე შემდეგ პარტნიორი შეიძლება შეგვიფასებ ბატონო გოჩა თუ შეიძლება მოგია ანი არ ვიცი ამდენი რასაკეთებ მაგრამ ცეკვა ნამდვილად არ გამოგივიდა I'm sorry დღეს სხვა რაღაცებში ალბათ ძალიან კარგი ხარ however you know მარჯვენა ბრუნი ძალიან როგორ გითხრა უფრო ნიჭიერი ჩანხარ ვიდრე მე ვხედავ რასაც აკეთებ მეორე ეპიზოდი it just I'm shows please ამ ეტაპზე არ არის just enough არ არის ეს საკმარისი უფრო მეტი შეგიძლია არ ვიცი ახლა როგორ უნდა მოახერხო მეტი ანი just not enough არ არის ეს okay მარჯვენა ბრუნი გააკეთე მე შეგეშალა ის მუსიკიდან ამოვარდი მუსიკა რო არ ყოფილიყო კარგი რა იქნებოდა ცეკვა არაფერი So, მუსიკა კარგია, ჩემ ბავშვობაში ამას გინაცვლე კლასიკებს ეძახდნენ. მაგრამ უფრო მეტიც საკვა შეგდა. გვაქვს რისკენ და ვისწრაფოდეთ. სამუშაო ძალიან ბევრია, აპლოდისმენტები გამოიწვიოთ ჩვენი. ჯაჯ ანი, ჯაჯ ანიძეები. მე სიურპრიზი მაქვს ჟიურისთვის. მე დავდივარ აი. სა თქვენი ახალგაზრდობის ფოტოებით შევიმკე. ეს ოღონ დაგელოდეთ სანამ შემაფასებდით. და მე ალბათ ავტოგრაფს ჩამოგართოთ. აი, ესი ჩემი უნდა ავტოგრაფი. წინ ეს სიურპრიზი რას ნიშნავს უკაცრავად? ეხა გინდა რომ ჟიურიზე მოახდინოს დაბეჭდილება? მე ჯერ ხება, ხება მინდოდა თქვენგან. არა, რეკულები ზაწერის წინ უცებ კარგი ბიჭი გახდი რა. ინგა, ერთი წუთით ერთი წუთი. მე მინდა მაყურებელს უთხრა და ინგა მინდა გითხრა ერთი რამ. მე ვარ ეს ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე შენს მანქანას ამტოვებდი ყვავილებს და გიტოვებდი წერილებს. შენი ხავი, ის ეხა არ გათამბრიო პირდაპირ ეთერში. ამდენი დრო არ გვაქვს პირდაპირ ეთერში და აპლოდისმენტებით გაცილებთ. სასიყვარულო ისტორიების